Americuma Forbes ma topos 10 ყველაზე ძვირად ღირებული საფეხბურთო კლუბების სია გამოაქვეყნა. Rating-ში შემავალი გუნდების საშუალო ღირებულება 2 მილიარდ 170 მილიონ დოლარს აჭარბებს და ერთი წლის წინ გამოცემამ შეაფასა 20 საფეხბურთო კლუბი, რომელთა საშუალო ღირებულება 2.5 მილიარდ ცდებოდა დოლარში. Წლევანდელი რეიტინგის ტოპ 20 გუნდის საშუალო ღირებულება 2 მილიარდ 890 მილიონი დოლარია, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 14%-ით მატებას ნიშნავს. Აღსანიშნავია, რომ Forbes-ის რეიტინგში პირველ ადგილს ესპანური კლუბი Madrid-ის Real-ი იკავებს, რომლის ღირებულება 6 მილიარდ 70 მილიონი დოლარია. Ერთწლიან ჭრილში ღირებულება Real Madrid-ის არის 19%-ით გაზრდილი და კლუბმა გასულ 12 თვეში 8-7 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო, მისი საოპერაციო წაგება კი 38 მილიონ დოლარს შეადგენს. Americuma გამოცემამ სიაში მეორე ადგილი ინგლისის პრემიერ ლიგაში მოასპარეზე Manchester United-ს დაუთმო, რომელიც დიდი ალბათობით მალე 6 მილიარდ დოლარად პირდაპირ გაიყიდება. კლუბის მიერ მიღებული შემოსავალი 779 მილიონი დოლარია, საოპერაციო მოგება 108 მილიონ დოლარს უდრის. სამეულში ასევე მოხდა რეიტინგის ლიდერის მთავარი კონკურენტი კატალონიური Barcelona, Forbes-ის შეფასებით 5.5 მილიარდი დოლარი, 5 მილიარდ 510 მილიონი დოლარად ფასობს Barcelona, რომელმაც გასულ თვეში 721 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო და მისი საოპერაციო მოგება კი 53 მილიონ დოლარს უტოლდება. Აღსანიშნავია სხვათა შორის, რომ Forbes-ის რეიტინგში შემავალი 30 კლუბიდან ყველაზე მეტი 12 არის ინგლისის პრემიერ ლიგის წევრი. სიაში 7 გუნდი კი ამერიკის MLS-იდან არის წარმოდგენილი, 4 იტალიის სერიიდან, 3 ესპანეთის La Liga-დან და 2 გერმანიის Bundesliga-დან და საფრანგეთის Liga 1-დან. Forbes-ის შეფასებით ტოპ 30 ყველაზე ძვირად ღირებული კლუბი სია, ცხადია, შეგიძლიათ ნახოთ Forbes Web-ზე, მე შემიძლია მხოლოდ 10-ული შემოგთავაზოთ, რომელსაც ახლა ხედავთ. პირველ ადგილზე, როგორც გითხარით, Real-ი, მეორეზე Manchester United-ი, მესამეულს კრავს Barcelona, მას მოყვება Liverpool-ი, Manchester City, München-ის Bayern-ი, PSG, ანუ Paris Saint-Germain-ი, ასევე ბრიტანული Chelsea, Tottenham Hotspur-ი და 10-ულს კრავს ასევე ბრიტანული პრემიერ ლიგის არსენალი, წარმომადგენელი არსენალის სახით.